ამ ვიდეოში გასწავლი თუ როგორ უნდა გაიგო შენი AirPods-ი ორიგინალია თუ ფეიქ ვერსია. ჩინურ ბაზარზე იმდენად კარგი რეპლიკები გვხდება, რომ ძალიან რთულია განვასხვაოთ ერთმანეთისგან. ვიზუალურ მსგავსებას რომ თავი დავანებოთ, სერიულ ნომერსაც კი აკეთებენ და გადამოწმების შემდეგ გგონია რომ არის ორიგინალი ვერსია. და ეს ყველაფერი თავიდან რომ აირიდოთ, ვიდეოს ბოლომდე უყურეთ, რომ შეძლოთ და განასხვავოთ ერთმანეთისგან. მანამდე კი ერთი კარგი ამბავი მინდა გაგიზიაროთ, Apple-ში გვაქვს სიახლე. სერვისთან ერთად დაგვემატა Apple-ის პროდუქტებიც. აქ შეგიძლია შეიძინო ადაპტერები, კაბელები, ქეისები და ეკრანის დამცავები. და ამ ყველაფერს კურიერი მოგიტანთ ადგილზე, სრულიად უფასოდ. შემოწმება არის ძალიან მარტივი. როგორც ხედავთ, არის ორი AirPods-ი, ორივე ვიზუალურად იდენტურია. ეს არის ფეიქ ვერსია, ეს არის ორიგინალი ვერსია. შესამოწმებლად გვჭირდება iPhone-ის შუქი და უნდა ავიღოთ, მაგალითად ეს ავიღოთ ახლა ორიგინალი ვერსია. ესე ვანათებთ თავსაფარში და ხედავთ როგორი განლაგება აქვს შიგნით. ახლა ავიღოთ ფეიქ ვერსია. ცარიელია, არაფერი არ არის. ანუ ამ ხერხით შეამოწმებთ ორიგინალი არის თუ არა AirPods.